Masterclass-ի կոնստիտուցիոնալիզմի Իրակլի Կոբախիძისგან და პრეზიდენტი რომელიც პროცეს ტელეთერით უყურებდა. სასამართლო 3 დღე გაგრძელდა და საერთო ჯამში მოსამართლეებს ხდომათა დარბაში 24 საათი მოუხდათ ყოფნა. Რა გავიგეთ 3 დღიანი დაკვირვების შედეგად? იდეაში იმაზე უფრო მეტი, ვიდრე პრეზიდენტის მხრიდან კონსტიტუციისადმი უჩობა. Რა დასკვნაც არ უნდა დადო საკონსტიტუციო სასამართლომ, ამ პროცესმა თავისი საქმე უკვე გააკეთა ის რომ კანონი უზენაესია, მის წინაშე ყველა თანასწორია და კონსტიტუციის ჭრა კერვა ნაცმოძრაობასთან ერთად უკვე წარსულში დარჩა. Უპრეცედენტო სასამართლოს ხდომის მთავარ ეპიზოდებს შორენ ახვიჩია სპეციალურ რეპორტაჟში ნახავთ. Ეს ფოტოები უესტმინსტერის სააბატოშია გადაღებული. Გამოქვეყნებულია პრეზიდენტის ინსტაგრამის გვერდზე. Თავად სალომე ზურაბიშვილის მიერ, რომელიც გასული წლის სექტემბერში დიდი ბრიტანეთის დედოფლის ელისაბედ მეორის დაკრძალვას დაესწრო. Ამ ჟესტისთვის სალომე ზურაბიშვილმა ნებართვა საქართველოს მთავრობისგან ითხოვა და მხოლოდ ამის შემდეგ შეძლო დაკრძალვაზე წასვლა. Მან იცოდა, რომ პრეზიდენტს ეს ნებართვა სჭირდებოდა და ითხოვა. Ერთი წლის შემდეგ კი იმას ამტკიცებს, რომ არათუ მსგავს ღონისძიებებზე საერთოდ პოლიტიკური შინაარსის შეხვედრებზეც კი მას მთავრობის ნებართვა არ სჭირდება. Ასე ცდილობს პრეზიდენტი გვერდია უაროს იმ ბრალდებას, რომლის მიხედვითაც მან კონსტიტუცია დაარღვია. Საკონსტიტუციო სასამართლოს ეს 9 მოსამართლე უპრეცედენტო გადაწყვეტილების წინაშე დგას. Მათ საქართველოს ისტორიაში პირველად უნდა დაადგინონ, დაარღვია თუ არა პრეზიდენტმა კონსტიტუცია და ამ გადაწყვეტილებას უდიდესი მნიშვნელობა აქვს. Ერთ-ერთი თეორიული ვერსია რომ დავუშვათ, რომ თქვენ მხარს არ უჭერთ ამ წარდგინებას. Ამ შემთხვევაში საერთოდ თავდაყირა დგება საპარლამენტო მართლობის სისტემა. Გამოდის, რომ მთავრობა არასოდეს აღარ იქნება დაცული მის ექსკლუზიურ უფლებამოსილებაში და ნებისმიერ დროს პრეზიდენტს ექნება უფლება და სხვა არ იმართოს დღევანდელი პრეზიდენტის საკითხი. Ეს შეიძლება მოხდეს 10 წელიწადში, 5 წელიწადში, 20 წელიწადში, ნებისმიერ დროს ნებისმიერ პრეზიდენტს ექნება იმის საშუალება, რომ შეიჭრას თავრობის ექსკლუზიურ კომპეტენციაში, რასაც გვაქვს ქვეყნის საშინაო და ასევე საგარეო პოლიტიკის განხორციელება. Წარდგინების ავტორები ასაბუთებენ, რამდენად მნიშვნელოვანია არა მხოლოდ მიმართვა საკონსტიტუციო სასამართლოსთვის კონსტიტუციის დასაცავად, არამედ თავად სასამართლოს გადაწყვეტილებაც. მაშინ, როდესაც პრეზიდენტის წარმომადგენლები ფიქრობენ, რომ სასამართლოს საერთოდ არ უნდა მიეღო ეს საქმე განსახილველად, რაც არაერთხელ აღნიშნეს ამ 3 დღის განმავლობაში. კი ბატონ, აი ბატონ სალომე რომ მოსულიყო, უფრო ნაკლებში ლაბარაკებდა და უფრო ნაკლები ლაზროგინება ექნებოდა ალბათ ამ შემთხვევაში. ეს პირველი იყო, რაც ყველამ სასამართლოს დაწყებისას შენიშნა. ბოლო წუთამდე არავინ იცოდა, გამოცხადდებოდა თუ არა სალომე ზურაბიშვილი სასამართლოს წინაშე და გამოხატავდა თუ არა პატივისცემას კონსტიტუციის სავარაუდო დარღვევაში მხილებული პრეზიდენტი ამ ფორმით საკონსტიტუციო სასამართლოს მიმართ. ჩვენს პრეზიდენტს გადაადგილება არ უჭირს, რომ თვითონ შეეძლო მოსულიყო, მაგრამ არ ჩათვალა ეს მიზანშეწონილად. პრეზიდენტ სასამართლოზე წარმოადგენდნენ მაია კოპალეიშვილი და თამარ ჩუგოშვილი, რა თქმა უნდა მისი ნებართვით. ისევე როგორც თავად პრეზიდენტი წარმოადგენს საქართველოს, როცა ამის ნებართვას მთავრობისგან მიიღებს. ეს კონსტიტუციით არის განსაზღვრული და დავის საგანიც ეს არის. რატომ წავიდა პრეზიდენტი ვიზიტებში უნებართვოდ? Irakli Kobakhidzem, Shalva Papuashvilma, Mamukam Dinaradzem da svebma, jamshi 80-ma deputatma, sakonstitutsio sasamartlos imito mimarta, rom Salome Zurabishvilis mkhridan konstitutsiis darghova dainakhes. Კონკრეტულად 52 მუხლის პირველი პუნქტის აქვე პუნქტის. აქ წერია, რომ პრეზიდენტი მთავრობის თანხმობით ახორციელებს წარმომადგენლობით უფლებამოსილებებს საგარეო ურთიერთობებში. როგორ დაარღვია სალომე ზურაბიშვილმა ეს მუხლი? წარდგინებაში 3 ვიზიტია გამოყოფილი: გერმანიაში, საფრანგეთსა და ევროპის პოლიტიკურ დედაქალაქში, ბრიუსელში. პრეზიდენტმა გითხოვა თანხმობა, არ მიუღია თანხმობა, მაინც განახორციელა ვიზიტი, დაირღვა კონსტიტუცია. Ნამდვილად მარტივია ეს გაზუსი თავისი შინაარსით, ამაზე მეტი მსჯელობა არც არის საჭირო. ასე მარტივად აყალიბებს კონსტიტუციური წარდგინების ავტორი ამ საქმეს, თუმცა ამ მსჯელობამ და კამათმა მთელი 3 დღე და ყველა ყურადღება მიიპყრო, რადგან პრეზიდენტი და შესაბამისად მისი წარმომადგენლები არათუ კონსტიტუციის შეგნებულად დარღვევას, საერთოდ კონსტიტუციიდან გადახვევასაც კი უარყოფენ. საქართველოს პრეზიდენტის ევროპული ვიზიტები სრულიად თავსდება საქართველოს პრეზიდენტისათვის კონსტიტუციით მინიჭებულ უფლებამოსილებაში, რომლის განხორციელებისათვის არ ჭირდება საქართველოს მთავრობის
tânxmoba. Es iqo imis shegnebit rom is rom ar argovda konstitutsias tu pirikit konstitutsias argov, magram mizani amartleb sashualebas. Ai es is ar argovda konstitutsias sustat, imito rom mukhmedebda 59 da 78 mukhlebis partlebshi. Prezidentul წარმომადგენლების ლოგიკა ამ ორ მუხლზეა დაშენებული. Ნახოთ ჯერ რა წერია 59 მუხლში. Აქ ნათქვამია რომ საქართველოს პრეზიდენტი არის საქართველოს სახელმწიფოს მეთაური და პრეზიდენტის წარმომადგენლების მსჯელობის მიხედვით სწორედ აქედან გამომდინარე ჰქონდა სალომე ზურაბიშვილს იმის უფლება რაც გააკეთა ანუ წასულიყო ვიზიტებში მთავრობის თანხმობის გარეშე. Და 78 მუხლი გულისხმობს რომ კონსტიტუციურმა ორგანოებმა თავიანთი უფლებამოსილებების ფარგლებში უნდა მიიღონ ყველა ზომა ევროკავშირსა და ნატოში საქართველოს სრული ინტეგრაციის უზრუნველსაყოფად. Თუმცა ირაკლი კობახიძემ ეს მსჯელობა ერთი წინადადებით გააპატილა, როცა ამ მუხლის სათაურზე მიუთითა. Და სტატუსი არის სტატიკური მდგომარეობა, უფლებამოსილება არის დინამიური მდგომარეობა. Და ამ რამის შორის არის პრინციპული სხვაობა. Სტატუსი ნიშნავს ის, თუ ვინ ხარ და უფლებამოსილება ნიშნავს იმას, თუ რას აკეთებ. Ეს არის პრინციპული სხვაობა და ესეც არის პირველი კურსის პირველი ლექციის თემა, შეგიძლია გითხრათ. ირაკლი კობახიძე მახსნა, რომ ყველა მუხს კონსტიტუციაში სათაური აქვს იმისთვის, რომ ბუნდოვანება გამოირიცხოს. 59 მუხს, რომლის მიხედვითაც პრეზიდენტი სახელმწიფოს მეთაურია, აწერია, რომ აქ განიმარტება პრეზიდენტის სტატუსი. Ხოლო უფლებამოსილებები გაწერილია მხოლოდ და მხოლოდ 52 მუხლში, რომლის დარღვევასაც სალომე ზურაბიშვილს ედავებიან. Ყველაზე მკაფიოდ ერთმანეთისგან სტატუსი და უფლებამოსილება არის გამიჩნული პრეზიდენტის ნაცალში. Რა გვაქვს ერთ-ერთი შემთხვევა, სადაც ცალკე წერია პრეზიდენტის სტატუსი ცალკე მუხლად და პრეზიდენტის უფლებამოსილებები არის ცალკე განსაზღვრული და რატომ? Რომ საპარლამენტო რესპუბლიკაში ყველაზე მნიშვნელოვანი არის და ყველაზე აქტუალური არის სწორედ კომპეტენციების გამიჯნა პრეზიდენტსა და მთავრობას შორის. Ერთადერთ ექსკლუზიურ აღმასრულებელი ხელისუფლების ორგანოდ განისაზღვრა საქართველოს მთავრობაში. Შესაბამისად, ეს არის საკვანძო ჩანაწერი, რომელიც გვაქვს საქართველოს კონსტიტუციაში, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩანაწერი. Მას აქვს შესაძლებლობა, რომ იმ ტიპის სამართლებრივი ურთიერთობები და უკაცრავად იმ ტიპის საგარეო ურთიერთობები, რომელიც თქვენ წარდგინებაში გაქვთ მოცემული, ის განახორციელოს 52 მუხლის მიღმა 59 მუხლის ფარგლებში. Ამას ამტკიცებდნენ პრეზიდენტის წარმომადგენლების სამი დღის განმავლობაში და ამაზე დათანხმებას შეიძლება ითქვას მოითხოვდნენ მთავრობის წარმომადგენლისგანაც, რომელიც სასამართლოზე იმაზე სალაპარაკოდ მივიდა, როგორ რეგულირდება მთავრობასა და პრეზიდენტ შორის ურთიერთობა პრაქტიკაში. Თუმცა პრეზიდენტის წარმომადგენელი კითხვების დასმის დროს ხშირად პასუხების კორექტირებასაც ცდილობდა, რამაც არაერთხელ გამოიწვია არეულობა სასამართლო დარბაზში. 59-ის ნორმატიული შინაარს. Ну, бразо батонебо, როცა საჭირო მაშინ იბრაზებ ხოლმე თავი. ბატონო. ბატონო ვახტა. ბატონო ვახტა. ქალბატონო მაია. ნორმატიული შინაარსები თუ შეიძლება. 59-ზე არ გინდა თუ ვისაუბრო, მაგრამ მე მაინც ვისაუბრებ, იმიტომ რომ 59-ის პირველი, ან მე გადავწყვეტ, თუ შეიძლება მომცეს საშუალება. მოდი, ქალბატონო მაია. შეუძლებელია, მოგვასმენინეთ. არ ჭირდება თავრობის არმათი. ორხმაში ხომ ვისაუბრებ. მოდი. თემცაბ არ გვიდა ხა სიტუაციის დაძაბვა. არა, უნდა მოусმინო და არ მივიღო. ქალბატონო მაია, თქვენ ამ შენობაში ამ სკამზე იჯეჯეკით წლების მანძილზე და ამასულებინეთ რა ერთ სამ. კი. გრიყო სხვადასხვა როგორ არა იყო? არასწორია ეს. ეს ადეიშვილი სასამართლო კი არ არის. ეს არის საკოისო სასამართლო და პატივი ეს. ლაპარაკეთ, სწორედ მეც გეტყვი, ხო ის სასამართლოში ხარ? ადეიშვილი სასამართლო არ არის. კარგი. არც ბარამია სასამართლო. ქალბატონო მაია და ქალბატონო ადგილეც იყავი წლების მანძილზე. კარგი. მე ვამაყობ მაგით რომ. ო რა ამაყობთ ეგაა თქვენი პრობლემა. საქმესთან დაკავშირებული არა დაკავშირებული ლექცია სატელევიზიო ისინი რა ქვია მესიჯები თუ ასე შემდეგ ასე ერთი წინადადება ახსენეთ რომელიც იყო სატელევიზიო ან ლექცია ერთი წინადადება მთელი თქვენი საუბარი მოდი მისამართეთ ყველა და არ შეიძლება არა ბატონო პოლიტიკოსი ხარ მე სამართლო პოლიტიკოსი რო იყო კიდე გემპათია ეს სადაა ჩემს პოლიტიკოსი ხარ და არც არაფერი და უსმენს საკითხებს ქალბატონო თამბარდა ბატონო საკოისო კომისიის დივანი იყავი და ერთ სამუშაოში ხედრას არ დასრები ხარ გასაგებია. ზოგჯერ სრულიად გაუგებრობამდე მიდიოდა მსჯელობა და აშკარა იყო რომ პრეზიდენტის წარმომადგენლებს ტაქტიკის შეცვლაც უწევდათ. ყველგან აი უშუალოდ მიმართვაში თავა დაწერს ხელს, ანუ საქართველოს პრეზიდენტი. როდესაც განკარგულება უნდა გამოვიდეს თავა დაწერს. თავა დაწერს, ხო, ანუ და უთითებს 52 მუხს. Უარმა ამ ვიზიტზე პრეზიდენტს აფიქრებინა
რომ არასტორი პრაქტიკით ხორციელდებოდა, საერთოდ არ ჭირდებოდა მას მსგავსი საქმიანობის განსახორციელებლად თავრობის თანხმობა. Prezidentis წარმომადგენლები ირწმუნებოდნენ, რომ ეს ვიზიტები კონკრეტული შედეგების დადგომას არ ითვალისწინებდა, ამიტომ წარმომადგენლობითი უფლებამოსილების განხორციელებაში ვერ ჩაითვლებოდა. შესაბამისად, მთავრობის ნებართვა არ სჭირდებოდა. Ამ შემთხვევაში გასათვალისწინებელია ის პრაქტიკა, რაც მთავრობის წარმომადგენელმა აღწერა და რომლის მიხედვითაც მანამდე პრეზიდენტი ყოველთვის მიმართავდა მთავრობას, როგორც მსგავსი პოლიტიკური შინაარსის ვიზიტების დროს, ასევე კულტურულ და სპორტულ ღონისძიებებზე დასასწრებად. Amaze წარდგინების ავტორ მას დეტალურად ისაუბრა და ამით დაასაბუთა, რომ პრეზიდენტმა არათუ დაარღვია კონსტიტუცია, არამედ ეს განზრახ გააკეთა და როგორც მართლ გუნჩი ამბობენ, სალომე ზურაბიშვილი კონსტიტუციის უხეშად დარღვევას ვერ გაბედავდა, რომ არა რადიკალური ოპოზიციის მხარდაჭერის იმედი, რომელიც მზად არის პრეზიდენტს მხარი დაუჭიროს მიუხედავად იმისა, გამოაცხადებს თუ არა სასამართლო მას კონსტიტუციის დამრღვევად.